საზოგადოებრივი მაუწყებელი 2012 წლის 2 მაისს მოამბის 16 საათიან გამოშვებაში ზურაბ ვაზაგაშვილთან დაკავშირებით განმარტებას აკეთებს. როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურის უფროსი ხათუნა ბერძენიშვილი ამბობს, მოამბის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ზურაბ ვაზაგაშვილი მოხსენიებული იყო შეიარარებული დაჯგუფების წევრად. ეს ფორმულირება კი პროკურატურის ოფიციალური შეფასება ამ ფაქტთან დაკავშირებით. მოამბე ეყრდნობა ოფიციალურ წყაროებს და თავად არაძლევს კვალიფიკაციას ამა თუ იმ პირის ქმედებას. შეახსენებთ, გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომ აღნიშნულ სიუჟეტში დარღვეული იყო ჯეროვანი სიზუსტე. კერძოდ, ზურაბ ვაზაგაშვილი მოხსენიებული იქნა შეიარაღებული დაჯგუფების წევრად, რასაც შესაბამისი სასამართლო გადაწყვეტილება არ არსებობს. ბიძინებანიშვილის გუნდის პოლიტიკური სახეები დღეს კორტებთან კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ და ზურაბ ვაზაგაშვილის გარდაცვალების თარიღი აღნიშნეს. ვაზაგაშვილი შეიარაღებული დაჯგუფების წევრი იყო. ვაზაგაშვილმა და მისმა თანმხლებმა პირმა ხუბულობმა სპეცრაზმის შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწიეს. კორტებთან მოხდა ფაქტთან დაკავშირებით არსებობს პროკურატურის 2007 წლის 19 აპრილის დადგენილება, რომელშიც ნათქვამია: ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო გამოძიება კაჩაღური თავდასხმის მომზადების ფაქტზე ვაზაგაშვილის ხუბულოვის ფუტურიზის წინააღმდეგ. მიღებული ოპერატიული ინფორმაციის თანახმად დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები შეიარაღებულები იყვნენ. ეს ფორმულირება არის პროკურატურის ოფიციალური შეფასება. მოამბე ეყრდნობა ოფიციალურ წყაროებს და თავად არაძლევს კვალიფიკაციას ამა თუ იმ პირის ქმედებას.